ახლანდელ პრეზიდენტს ვადა ეწურება მას შემდეგ კონსტიტუციის თანახმად, რაც ახალ არჩეული პარლამენტი აირჩევს არაპირდაპირ წესით ახალ პრეზიდენტს და ზუსტად აქ არის პრეზიდენტის მთავარი არგუმენტაცია, რომ ეს არჩევნები არ იყო ჩატარებული სამართლიანი, ფარული და კონსტიტუციაში მოცემული სხვა აუცილებელი საჭიროებების თანხლებით. მე ასევე წამოღებული მაქვს ეუთო ოდირის წინასწარი საკონსტიტუციო სასამართლომ პრეზიდენტის არჩევა არ დააკმაყოფილა. და საკონსტიტუციო სასამართლო ჩვენ ვიცით, რომ კონტროლდება იმ სუბიექტი. ეს არის ქართულ ანდაზა, რომ არის მელამ თავის კუდი მოწმედ მოიყვანაო და ახლობთ ისეთი ვარიანტი გვაქვს აქ. მე წამოღებული მაქვს ოდირის დასკვნიდან წამონარიდი ოდირის დასკვნა ჯერთი წინასწარი დასკვნა ეს საბოლოო დასკვნას ველოდებით იანვარში. ამ წინასწარ დასკვნაში 11 მოცემულობიდან 10 არის არჩევნების კრიტიკა და არა მოწმე. ერთადერთი რაც არის ის რომ არჩევნები ჩატარებული იყო წესიერი ადმინისტრირებითო. რაც იმას ნიშნავს, რომ ელემენტარულად ბიულეტენები არ გათავებულა და ასე შემდეგ, ხო, ადგილზე იყო. ამის სანაცვლოდ რაზეც არის საუბარი ოდირის პირველად დასკვნაში არის დასჯის შიშის ფაქტორის არსებობა, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება, ამორჩევლების მოსყიდვა, პირდაპირ მოსყიდვა, პენსიონერების საპროცენტო განაკვეთის შემცირების, კოვიდის ჯარიმების ჩამოწერის, ამნისტიის კანონის მეშვეობით. ოდირის დასკვნაში არის ნაჩვენები ისიც, რომ ხმის მიცემის ფარულობა, რაც არის ცენტრალური საკითხი, ხომ, დარღვეული იყო 24%-ში იმ უბნებისა, რომელსაც ოდირი თვითონ აკვირდებოდა. ყველა მეოთხე უბანზე დარღვეული იყო ხმის მიცემის ფარულობა. ეს ისე კი არა, რომ გაჟონვა და სხვა საკითხები, რაზეც საუბრობენ. არა, პირდაპირ ან კამერა უყურებდა ვის მისცემდა ხმას, ან საერთოდ ბიულეტენის დამცავი საშუალების გარშე ხდებოდა ჩახედვა პირდაპირ ვის მისცა ხმა ამორჩეულმა. ამიტომ ეს არის ამ საფუძველი იმისა, რომ არჩევნები დღემდე არ უღიარებია ლეგიტიმურად არც პრეზიდენტს და არც საერთაშორისო თანამეგობრობის დიდ ნაწილს. პრეზიდენტის როლს მე სადაც ვხედავ, 29 ახლანდელი პრეზიდენტის ხადია 29 დეკემბრის შემდეგ და 29 დეკემბრამდე რაც მთავარია, ეს არის ვეტოს დადება იმ არაკონსტიტუციური და დემოკრატიის გამანადგურებელი კანონებზე, რომელიც ჩვენმა ლეგიტიმურმა თუ არალეგიტიმურმა პარლამენტმა მიიღო 5 დღის ვადაში ყოველგვარი ექსპერტებთან კომუნიკაციის, კოორდინაციის გარეშე, რომელიც ანადგურებენ, ამის თქმა პირდაპირ შეიძლება ანადგურებენ საქართველოში დემოკრატიას, კრძალავენ პირველ რიგში, ხო, იძლევიან ადამიანების წინასწარ დაკავების საშუალებას, ისე რომ მათ არაფერი არ ქონდეთ დარღვეული. მშობლებს აკისრებენ ფინანსურ პასუხისმგებლობას, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას აკისრებენ მშობლებს იმის გამო, რომ ბავშვი არ მოეწონა პოლიციას. კრძალავენ არ მხოლოდ ნიღბებს, სხვა შორის ნიღბების ჩანაწერში ნიღბის გარდა წერია სახის დაფარვა სხვა ნებისმიერი საშუალებით. ანუ ყაბალახი რომ გაიკეთო ადამიანმა რაღაცა სანტა-კლაუსის წვერი მოიხურო და რუსთავაზე გახვიდე, ამის გამო 2000 ლარი შეიძლება დაგაჯარიმონ. 5000 ლარი შეიძლება დაგაჯარიმონ ტროტუარს თუ გადაცდი და სავალი გზა თუ დაიკავე, ხო? ანუ ეს არის სრულიად დრაკონული კანონები, რომელიც გაანადგურებს საქართველოში სიტყვის თავისუფლებას, გამოხატვის თავისუფლებას და მათ აუცილებლად უნდა დაედოს ვეტო. და შემდეგ აი როდესაც უკვე ამოეწურება პრეზიდენტს უფლებამოსილება, შემდეგ რა ხდება? ხომ იქნება ძალიან მძიმე, ანუ კიდევ უფრო კრიზისის გაღრმავების საფრთხე, იმიტომ რომ ის ამბობს, რომ არაპირებს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან გამოსვლას. ჩვენ რასაც ვნახავთ 29 დეკემბრის შემდეგ, თუ ხელისუფლება არ დაფიქრდება იმაზე, სად მიდის საერთოდ, ეს შეიძლება იყოს ან ვენესუელას, ან ბელარუსს, ან სხვა მსგავსი ისეთი სახელმწიფო სცენარი, სადაც შიგნით ავტორიტარულ სისტემას ფორმალურად ნაღიარები ყავს ერთი ადამიანი პრეზიდენტათა მმართველად, მაგრამ საერთაშორისო თანამეგობრობა მას არ ცნობს. ისინი არიან სრულ საერთაშორისო იზოლაციაში, როგორც მადურო მაგალითად ახლა და არსებობს რეალურად სხვა კანდიდატი, რომელიც ითვლება გამარჯვებულად, ხო? ანუ ეს თუ არის ის, სადაც სურს ჩვენს ახლანდელ მმართველ პარტიას, ხომ, რომ წაგვიყვანოს, ეს იქნება ძალიან მძიმე. დიალოგი არის აუცილებელი, ამაზე არ ამგონია, რომ ორი აზრი არ არსებობდეს. დიალოგი არის ცივილური სახელმწიფო საზოგადოების აუცილებელი ელემენტი. ჩვენ ყოველდღიურად ვნახულობთ მათ შორის აქციაზე, სოციალურ სფეროში, ასე შემდეგ, თუნდაც ქართული ოცნების მომხრეების და ოპოზიციის მომხრეების ერთმანეთთან დიალოგს. მათ შორის ქართული ოცნების ყოფილი მომხრეებისაც, მაგალითად, ირმა სოხაძე იქნება თუ ქეთი დოლიძე, ვინც ადრე აძლევდნენ, ხო, შეიძლება ახლაც მისცეს ხმას ქართულ ოცნებას, მაგრამ 28 ნოემბერს დაინახეს, ხო, რა ხდებოდა რეალურად, ხო? ეხლა ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ასეთ ოცნებას არ მივცემდით ხმასო. ეს ადამიანები ერთმანეთთან ლაპარაკობენ, მაგრამ ცალკე შემთხვევა არის, როდესაც საუბრობთ დიალოგზე აი ამ პარტიასთან, რომელიც არის
პირდაპირ მნიშვნელობით პასუხისმგებელი იმაზე, რაც ხდება ბოლო 2 კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში. რაც ხდება არის შემდეგი. ჩვენ გვყავს 500-მდე დაკავებული ადამიანი, ამ 500 ადამიანი და 350-ზე მეტს აქვს ვიზუალური დაზიანება. არ მხოლოდ ნაცემია ვიზუალური დაზიანება ეთყობა სახეზე, თვალებზე და თავზე. ეს არის სადაც ძირითადად ურტყამდნენ და შემდეგ გადავიდნენ თირკმლებზე. ამ 350-დან 80 ადამიანს ეს საუბრობ დაკავებულებზე, ვინც არ დააკავეს და ისე წავიდა ჰოსპიტალში, სალკე ამბავია. 80 ადამიანი ისე იყო ნაცემი, რომ ჰოსპიტალიზება გახდა საჭირო. ამ ადამიანებთან საერთოდ არ უშვებდნენ ადვოკატებს საათების განმავლობაში, იტაცებდნენ ამ ადამიანებს სხვა შორის არ აძლევდნენ სამედიცინო დახმარებას, მათ შორის არის სასამართლოებში და სასამართლოებში 2 ადამიანი წაიქცა ფიზიკურად გული წაუვიდა და მხოლოდ შემდეგ მიაწოდეს მათ სამედიცინო მომსახურება. ჩვენ ვნახეთ მიზანმიმართული ძალადობა ჟურნალისტებზე, ვნახეთ მიზანმიმართული ძალადობა ბავშვებზე. ბავშვები ახლა ციხეში შედან. როგორ შეიძლება დიალოგი დავიწყოთ ჩვენ იმ პოზიციაში, როდესაც ეს პარტია არ აღიარებს იმას, რაც გააკეთა. როდესაც ისინი იკისრებენ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ მინიმუმ გამოასწორონ ცოტათი მაინც ის საშინელება, ის დანაშაული, ეს წამებით შეაფასა ეს წამებას არ იყენებს ხოლმე IRTC, რომელიც არის წამების წინააღმდეგ მებრძოლი ყველაზე დიდი კოალიცია 76 ქვეყანაში მუშაობენ და ასე შემდეგ. წამება გამოიყენეს, ეს არის ორგანიზებული წამება. როდესაც ისინი აიღებენ ამაზე პასუხისმგებლობას, როდესაც ისინი გაათავისუფლებენ რეჟიმის ტყვეებს, როდესაც ისინი ჩანიშნავენ ახალ არჩევნებს, ვისაუბროთ რამდენი სულ. აქციებზე ძალიან ბევრი კარგი სპიკერია, მიუხედავად იმისა, რომ იქ სცენა არ არის და ადამიანები არ ლაპარაკობენ, აი თუ როდესაც ვუყურებთ ჩვენ რაღაცა ჩართვებს, ადამიანებს, რომლებიც თავს ისე გრძნობენ როგორც თევზი წყალში, მიკროფონთან საუბრისას, თავიანთი მოთხოვნების არტიკულირებისას და არგუმენტების წარმოჩენისას, ესენი არიან ის ადამიანები, ვისაც ესმით რატომ ვითხოვთ იმას, რასაც ვითხოვთ, ანუ ამ ტყვეების გათავისუფლებას და ახალ არჩევნებს და მათ ძალიან თავისუფლად შეუძლიათ თავიანთი აზრის გადმოცემა. თუმცა ამის მიღმა მე ველოდები კიდევ არაერთ სპიკერს, განსაკუთრებით ველოდები სპიკერებს საჯარო სექტორიდან. ეს კიდევ ერთი კანონი არის, კანონში ცვლილებები არის მიღებული ამ წინა კვირის განმავლობაში, რომელიც მე ვფიქრობ, რომ მთლიანად ანგრევს ასევე მეორე შეტევა მიმდინარეობს ქართულ დემოკრატიაზე და საჯარო სამსახურში ვინც არიან დასაქმებულები, საჯარო მოხელეები, მათ აუცილებლად უნდა ამოიგონ ხმა. ჩვენ ვნახეთ მათი პეტიციები, მათი განცხადებები საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლის დარღვევის წინააღმდეგ, მაგრამ ახლა, როდესაც საჯარო სამსახურზე მიმდინარეობს სრული, აი ვერ წარმოიდგენთ მართლა სამართლებრივად რამხელა შეტევა არის ეს, ანუ ბაზისის განადგურება ეს საერთოდ და ნეპოტიზმის და კორუფციის დაბრუნება, ხო? აი ახლა არის მომენტი, როდესაც მე ველოდები, რომ საჯარო სამსახური, საჯარო მოხელეები, კეთილსინდისიერი ადამიანები, ვინც იქ მუშაობენ, ამოიგებენ ხმას იმ სრული გაუგებრობის წინააღმდეგ, რაც ხდება. ეს არ არის მხოლოდ ის ენის საკითხი, რაზეც ძალიან დიდი აქცენტები კეთდება, თუმცა ესეც უმნიშვნელოვანესი ცვლილება. თავი პრობლემა არის ის, რომ განხორციელებული ცვლილებებით შეეძლებათ მინისტრებს, მერებს და ასე შემდეგ, მოკლედ პოლიტიკური თანამდებობის პირებს, რომ უკონკურსო დაიყვანონ და გაათავისუფლონ ადამიანები, როგორც გაუხარდებათ ყველანაირი კონკურსისა და კვალიფიკაციების ჩვენების გარეშე. ეს არის ნეპოტიზმის დაბრუნება. ჩვეულებრივ, აი თქვენს მაგალითზე რომ განმოვიტანო, ეხლა მაგალითად, თქვენ რომ საჯარო მოხელე იყოთ, ახლა თქვენი უფროსი გეტყოდათ, რომ დღეიდან მე ვცვლი შენთან კონტრაქტს, თქვენთან კონტრაქტს, იმდენი წლით აღარ იქნება, რამდენიც გააქვთ, ანუ ეს იქნება, როცა მე გამიხარდება იქამდე, მე შემეძლება 6 თვის ან 1 წლის ვადით დაგიკავოთ ხელფასის 20%, მე შემეძლება რომ თქვენ გადაგიყვანოთ არა წამყვანად, არამედ ოპერატორად, სხვაგანად თქვენ არ შეგეძლებათ ამაზე უარი, ამას უკეთებენ და გათავისუფლება ცხადია ნებისმიერი მიზეზით, რომელიც გაუხარდებათ. ამას უკეთებენ საჯარო მოხელეებს. ეს არის სიგიჟე, ეს არ შეიძლება რომ განხორციელდეს. ამიტომ კიდევ ერთხელ მე ველოდები სპიკერებს, მე ველოდები მათ პოზიციებს და მე მაქვს იმედი იმისა, რომ ეს კეთილსინდისიერი ადამიანები, რომლებიც ემსახურებიან ხალხს, ხმას ამოიგებენ დემოკრატიის დასაცავად. მაგრამ აი თქვენ არ გიხსენებიათ პოლიტიკოსები, თუ დაინიშნება ახალი არჩევნები, არსებულმა პოლიტიკურმა სპექტრმა უნდა მიიღოს ხო მონაწილეობა? კი, პოლიტიკოსები პირველ რიგში მე მგონია, რომ პოლიტიკოსებმა რაც უნდა ისწავლონ, ჩვენი პოლიტიკური კლასი ამას ნელ-ნელა მტკივნეულად, მაგრამ სწავლობს. ეს რა არის? ეს არ არის სცენაზე დგომა და რაღაცების აუცილებლად იქიდან ლაპარაკი. პირველ რიგში ეს არის ხალხში დგომა, ხალხის მოსმენა, ლაპარაკის ნაცვლად მოსმენის სწავლა. ეს არის ის, რასაც ვუყურებთ უკვე ყოველდღე. ხალხი ჯერჯერობით საერთოდ არ ითხოვს იმას, რომ ეს პოლიტიკოსები ავიდნენ რაღაცა სცენაზე და ესაუბრონ ახალი არჩევნების რაღაცა შესაძლოა. რატომ არ ითხოვენ? იმიტომ რომ ახალი არჩევნები ჯერ ჩანიშნული არ არის. როდესაც ჩაინიშნება ახალი არჩევნები, მე პირადად მაქვს უამრავი კითხვა, რომელიც აქამდე მქონდა დასმული. როგორ გადაიხედება მაგალითად შრომის კანონმდებლობა, როგორ გაუქმდება აი ეს
არადემოკრატიული კანონები, რომელიც ევროკავშირს გვაშორებს რა მოხდება, როგორ განვითარდება ეკონომიკა და ასე შემდეგ. ეს კითხვები მე იქნება დასასმელი, მაგრამ ახლა როდესაც ვართ მართლა ომის მდგომარეობაში, როგორც ეს ლევანმა აღწერა, ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ადამიანები, აი დღესაც 2 საათის წინ სულიად უკონტროლდ ორმა ადამიანმა შეიარაღებულმა, როგორც მე ვიცი, ანუ უბრალოდ ადგა და გალახა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის არასრულწლოვანი და პოლიციას აიძულა იქ შეკრებილმა ადამიანებმა ეს 2 ადამიანი მოეშორებიან, დააკავეს თუ არა, ეგეც არ ვიცი. როცა ამ სიტუაციაში ვართ, საუბარი არ არის რაღაცა ეკონომიკური განვითარების გზებზე. როდესაც ჩაწყნარდება ეს სიტუაცია, როდესაც გამოუშვებენ რეჟიმის ტყვეებს, როდესაც ჩაინიშნება ახალი არჩევნები, ამის შემდეგ შევძლებ ჩვენ ნორმალურ პოლიტიკურ ვითარებაში დაბრუნებას.